ბატონო მიხეილ, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა Eden Development-ის პოდკასტში მონაწილეობისთვის. მთელი გუნდის სახელით გიხდით მადლობას და რომ მოგვიყვეთ, როგორი იქნება 2026 წელი ზოდიაქოს ნიშნებისთვის ბინის შეძენის თვალსაზრისით. ძალიან საინტერესო წელი იქნება, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს არის ცეცხლისტიკის ზეაქტიური მუსტანგი, მოდით ვთქვათ, ველური ცხენი, რომელსაც მოაქვს სიახლეები. ეს არის რეფორმების პერიოდი და არნახული აქტივობის დრო. ანუ ეს იქნება ალბათ უახლოეს 12 წელიწადში ყველაზე აქტიური წელიწადი. რომელ ზოდიაქოს ნიშნებს ურჩევთ ინვესტირება გაკეთონ ბინის თვალსაზრისით, ან შეიძინონ ბინა უშუალოდ ინვესტირებისთვის? მოდი ასე ვთქვათ, ერთი ყველას ურჩევ და რატო ახლა ვეცდები აგიხსნათ წმინდა ასტროლოგიური კუთხით. ურანი ეს არის მოულოდნელობების და რეფორმების მმართველი პლანეტა, ახლა იმყოფება დაახლოებით 26 რიცხვამდე აპრილისა კუროში. კურო ეს არის უძრავი ქონება, კურო ეს არის ინვესტიცია, კურო ეს არის ეკონომიკური საფინანსო სფერო. ამიტომ ძალიან კარგია. მას შემოაქვს მათ შორის სიახლეები, მოულოდნელი პერსპექტივები, მათ შორის ეს ინვესტიციების სახით, მაგრამ 26-ის მერე რაც მოხდება აპრილისა, ეს კიდევ უფრო საინტერესო შეიძლება იყოს, იმიტომ რომ აქ უკვე 7 წლის პლანეტა ურანი გადადის ტყუპებში და ტყუპების მოქმედება ხო იცით წინასწარ განუსაზღვრელია. ამიტომ აქ ვის როდის რანიავი დაუვლის და აი მერე ნახეთ თქვენ აქტიურობა, სიახლეები მათ შორის ინვესტიციური კუთხით იქნება დანერგილი ძალიან ბევრი საინტერესო და ამ სიახლეებმა კიდევ უფრო მეტად შეიძლება მიიზიდონ ადამიანები, რაც 1-2 გაზდის ამ ინვესტიციების რაოდენობას და აი მერე ნახეთ თქვენ უკვე აი 26 აპრილის შემდგომ აი ეს სფერო რამდენად გამოცოცხლდება, გახდება აქტიური და სწორია მომგებიანი და წარმატებული. რომენი ნიშნებისთვის იქნება მომგებიანი, რომ შეიძინონ ბინა? მოდით ასე ვთქვათ, რომ ახლა ბინის შეძენის კუთხით ალბათ ყველასთვის კარგია, რომ ბინა კონდეს თავის, იმიტომ ეს ახლა დაქორწინებულებისთვის და ასე შემდეგ, მაგრამ მოდი ახლა ის წავნიშნოთ, რომ ვის შეიძლება უფრო მეტად იაქტიუროს და რა პერიოდებში. და განსაკუთრებით აქტიურები იქნებიან ამ თვალსაზრისით. კირჩხიბები, ლომები, შემდგომ ქალწულები, ამათ მერე მოდის კურო ზოდიაქოს ნიშანი, გააქტიურდებიან განსაკუთრებით წლის მეორე ნახევარში სასწორები, მათაც კარგი პერსპექტივა აქვს, რადგან მორიელი განთავისუფლდა შავი მთვარისგან, ამიტომ მასაც ესეთი სურვილები ექნება და წლის მეორე ნახევარი ძალიან კარგია მშვილოსნებისთვის, რომელიც ამ სფეროში უფრო მეტ ინიციატივას გამოავლენენ და შეძლებენ უფრო მეტი წარმატების მიღწევას. ეხლა თხის კევს მე მაგალითად ურჩევ, რომ ეს პროცესი განახორციელონ დაახლოებით სექტემბრის ბოლომდე. მერე უფრო რთული პერიოდი იწყება და სექტემბრის ბოლომდე მათ შეუძლია ძალიან კარგად ბინად შეეძინონ ინვესტიციას განახორციელონ და გაცილებით მეტად წავიდნენ წინა. ეს ნიშნები არიან ფავორიტები, თუმცა ამარო ნებისმიერისთვის ამ კუთხით ძალიან კარგი იქნება წელიწადი. 2026 წელი ძალიან კარგი იქნება ბინის შეძენის თვალსაზრისით. უძრავი ქონება, ბინა, ინვესტიცია იქნება ძალიან მომგებიანი, თავარია ეს, მოდი ეს ვთქვათ, ბაზარი თუ შეიძლება ისე ითქვას, გამოცოცხლდება, გააქტიურდება, აგენება მეტი აქტიურობა სხვა შორის, და მინდა გითხრათ, რომ სწორედ ქართველების მხრიდან ექნება უფრო მეტი აქტიურობა, თუმცა უცხოელებიც იაქტიურებენ, მაგრამ აი ჩვენთან, სწორედ ჩვენი ქართველი მოსახლეობა და საქართველოს მოსახლეობა გახდება გაცილებით უფრო აქტიური ამ კუთხით და სხვა შორის მე მგონია რომ ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ეს პერიოდი ხელს უწყობს სიყვარულს, ეს წელიწადი, ხელს უწყობს საოჯახო საათესო ურთიერთობის გაძლიერებას, ოჯახის შექმნას და ამ კუთხითაც, რადგან უფრო მეტი ოჯახი შეიქმნება ვიდრე წინა წელს, ეს მოგცემს იმის საშუალებას, რომ ეს ოჯახები სწორედ შეიძენენ ასევე ახალ ბინას და ბედნიერები იქნებიან ამ ახალ ბინაში გააბედნიერებენ საკუთარ თავს და შვილებსაც და თითოეულ ჩვენთაგანს. უსურვებ მათ ყველას წარმატებებს.